ქობულეთში საკურორტო სეზონი გრანდიოზული კონცერტით გაიხსნა. ადგილობრივების და ქალაქის სტუმრების განწყობაზე ესტრადის ვარსკვლავებ მისრულეს. მათ ჰიტები და ახალი კომპოზიციები შეასრულეს. ორსაათიანი პროგრამით მსმენელების წინაშე მარკუს მეტრაველი, ნინო ჩხიძე, ნიკოლ შოუ და მეგი გოგიტიძე წარსდგნენ. მაყურებლებს მომღერლებთან სამახსოვრო ფოტოების გადაღების შესაძლებლობაც მიეთათ. განსაკუთრებულად მომაზია დღევანდელი დღე ჩემთვის, იმიტომ რომ ჩემს კუთხეში სადაც დავიბადე გამიდა და იქ მომიწია სიმღერა. ძალიან მაგარი აურა, ძალიან მაგარი ხალხი, ძალიან ბედნიერი დღე, ყველა გახარებულები ვართ და რა ვიცი, ძალიან თბილი გემრი. მაგარი საღამოა, ძალიან მაგარი. ესეთი კონცერტი კონცერტი მოვლოდნელობის და სიურპრიზების ფონზე მიმდინარეობდა. საღამოს ორგანიზატორებმა ბავშვებს სპეციალური გასართობი პროგრამა შესთავაზეს. პატარებს უფასო ნაყინითაც გაუმასპინძლდნენ. ლეონიდ ჩერნოვეცკიმ ქობულეთის ცენტრალურ პარკში შეკრებილებს საზღვაო სეზონის აწყება მიულოცა. ყველას გილოცავთ ტურისტული სეზონის გახსნას. მოხარული ვარ, რომ ციდედით მოგანიჭეთ სიამოვნება. ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ. ით მე7-ე დაუვიწყარი კონცერტი IP ლეონიდ ჩერნოვეცკი ქართული მომავლის ინიციატივით ჩატარდა. ვარ ძალიან ბედნიერი, რადგან გამოვიდა ნამდვილად ულამაზეს და ძალიან მაგარი კონცერტი. უამრავი ხალხი მოვიდა, ფიქრობენ, რომ ყველაზე დიდი კონცერტი, რაც კი აქამდე ქობულეთში აკეთებდა. აუცილებლად გაგრძელდება ჩვენი მხრიდან მსგავსი პროგრამები, კიდევ უფრო მაგარი, კიდევ უფრო მასშტაბური და აუცილებლად გავაგრძელებთ მოსახლეობისთვის სხვადასხვა სასიამოვნო სიურპრიზების გაკეთებას. ქობულეთში განსაკუთრებული მსმენელი და მაყურებელი რომ არის ეს უკვე კარგად ვიცით, იმიტომ რომ ტრადიციად არის ყოველდღე სეზონის მსგავსი კონცერტები, ფიქრობ რომ წლებამდელი კონცერტი განსაკუთრებით ემოციური იყო, განსაკუთრებით გამორჩეული იყო და მე მგონია რომ გასაზრდობა წელს ყველაზე მეტად მაყოფილია. კონცერტი გრანდიოზული ფოიერვერკით დასრულდა, რომელიც საქართველოში ყველაზე ხანგრძლივი იყო.